მოგესალმებით ამ მშვიდ ორბელიანების სასახლის გარემოდან. რადგანაც გუშინდელი ჩვენი შეხვედრა ვერ შედგა ისე, როგორც მე მინდოდა, თუმცა თქვენ იყავით მოსული ძალიან მრავლად და იყო არაჩვეულებრივი განწყობაც, მაგრამ ჩემი ხმამ ვერ მოგწდათ თქვენ, რადგანაც გადაგვიჭრეს, ხან დაგვიპატიმრეს სცენა, ხან გადაგვიჭრეს ხმა, მიკროფონები და ასე შემდეგ. ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს ხელახლა იმათვის, ვინც ვერ გაიგო თუნდაც სიტყვის პირველი ნახევარი, დაუბრუნდე რამოდენიმე თემას და გავაგრძელო ის, რაც საერთოდ ვერავინ ვერ გაიგო გუშინდელი ჩემი სიტყვიდან. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ არაჩვეულებრივი მართლაც განწყობა არის ეს 25 დღე პროტესტისა და არაერთი და მრავალი მარში, რომელიც ასახავს მართლაც მთელ ქვეყანას, ყველა რეგიონს, ყველა საზოგადოების სეგმენტს და ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი ძალა. და ასეც ცხადი არის, რომ ეს ძალიან დიდი ძალა აშინებს ზოგ-ზოგს. თუმცა არაფერი საშიში არ იყო გუშინ. მე ვნახე ასევე ძალიან დიდი რაოდენობა პოლიციელების, სხვადასხვა ფორმის პოლიციელების იქ თავისუფლების მოედანზე და ვერ გავიგე რისი ეშინოდათ ესოდენ, რატომ ეშინოდათ ჩემი ხმის, ჩემი დგომის, თქვენი დგომის და კიდევ რისი ეშინოდათ არ ვიცი. ჩვენ არაფერს სხვას არ ვაპირებდით, თუ არა ერთმანეთთან საუბარს. და ამ საუბარს გავაგრძელებ იმითი, რომ გუშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რამე თუ იყო ერთ-ერთი მარში, ძალიან მნიშვნელოვანი ანწუხელიძეს მარში, რომელიც ყველასთვის, ჩვენთვის არის ძალიან ღირებული. ეს არის ის ნიშანი, რომ ჩვენ არ შეიძლება, რომ არ ვუერთგულოთ ანწუხელიძეს, არ შეიძლება, რომ არ ვუერთგულოთ ჩვენ ჯარს, არ შეიძლება, რომ არ ვუერთგულოთ იმ სულისკვეთებას, რომლითაც იცხოვრა და გარდაიცვალა ანწუხელიძე, ეს არის საქართველოს სიყვარული და არ დანებება, რომ არ დაუთმო არავის ამ ქვეყნის თავისუფლება, არ დაუთმო არავის ამ ქვეყნის მომავალი და ეს არის ის, რაც ჩვენ ყველას გვაერთიანებს და რისი ერთგულები ვართ. ასევე მე აღნიშნე გუშინ, რადგანაც გუშინ ასევე იყო ვეტერანების მარში, რომ მე, როგორც ამ ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი, ვარ ერთგული ამ ჯარის, რომელმაც გაიარა ძალიან რთული წლები, რომელმაც იცის ძალიან კარგად სად არის მისი მტერი და რომელმაც იცის ასევე ძალიან კარგად ვინ არიან ის პარტნიორები, რომელმაც მას ხელი გაუწვიეს, რომლებმაც დაეხმარეს იმაში, რომ მისი აღჭურვა, მისი მზადყოფნა, მისი პროფესიონალიზმი ყოფილიყო იმ დონეზე, სადაც არის დღეს. და ეს თქვენი გამოსვლა ამ რუსთაველის გამზირზე, ასევე სხვადასხვა მოედნებზე, ასევე სხვადასხვა ქალაქებში, რეგიონებში არის იმისი უზარმაზარი ნიშანი, რომ საქართველო არასოდეს ეგუება და არასოდეს თმობს, როცა მართალია. და დღეს ნამდვილად მართალი არის საქართველო მთლიანად და მართალი ხართ თქვენ, ვინც აქ დგახართ და არ იღლებით და არ დაიღლებით. მე პირადად, ახლა ჩემზე უნდა გადმოვიდე და გითხრათ, მე რისი ერთგული ვარ. ერთგული ვარ, უკვე ვთქვი, ამ ჯარის, ამ ქვეყნის, ამ ხალხის. ერთგული ვარ ჩვენი კონსტიტუციის, რაც არ უნდა იყოს ნათქვამი იმაზე, რომ მე არაერთხელ თუ ორჯერ კონსტიტუცია დავარღვიე, ეს ყველაფერი არის აბსურდი. მით უმეტეს იმათგან, რომლებიც არღვევენ და ფეხქვეშ თელენ კონსტიტუციას პრაქტიკულად ყოველდღიურად. მე ვარ ერთგული არა მხოლოდ კონსტიტუციის, არამედ მისი სულისკვეთების, როგორც იმ დღეს, როცა მე 6 წლის წინ ფიცი დავდები ამ კონსტიტუციაზე, ასევე ვარ დღეს, არ შემიცვლია არაფერი, ვარ იმავე საქართველოს ერთგული იმავე კონსტიტუციის და მისი ყველა პრინციპის, რომელიც იწყება ყველა იმ ადამიანის უფლებების პრინციპებით, რომელიც დღეს არის ამგვარად დარღვეული, არჩევნების უფლება, რომელიც ამგვარად არის დარღვეული და ყველა კიდევ გამოთქმის, შეკრების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კონსტიტუცია არის ის, რაც მიგვიყვანს ევროპამდე, რამე თუ ეს წერია კონსტიტუციაში და ვარ და ვიქნები ერთგული სწორედ იმ მუხლის, რომელიც გვავალდებულებს, რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა შევიყვანოთ თავის ევროპულ ოჯახში, სადაც ეკუთვნის მას. მე ასევე ვიქნები ერთგული ხალხის. თქვენ ახორციელებთ ამ ბრძოლას, ვიტყოდი, ყოველდღიურს, როცა არ იღლებით, სადაც ვიღაცამ თქვა, რომ თქვენ კომფორტში ხართ თურმე გარეთ. მე ვიცი თუ რა კომფორტი არის გარეთ და მით უმეტეს ამ შუაზამთრის ცივ ღამეებში, მაგრამ თქვენ იცით რისთვისაც იბრძვით და ეს არის დამახასიათებელი საქართველოს საუკუნეების მანძილზე, როცა ყოველთვის, ყოველ ადგილას და ყოველჯერ, როცა საფრთხეში იყო ქვეყნის დამოუკიდებლობა, ქვეყნის იდენტობა, ქვეყნის ენა და ქვეყნის მომავალი, ყოველთვის იდგა ქართველი, როგორც თქვენ ახალგაზრდებო და არა მხოლოდ ახალგაზრდებო, დღეს დგეხართ. და ისიც მინდა გითხრათ, რომ დღეს ყველაფერი ძალიან მარტივად არის. არჩევნები არ შედგა და რადგანც არ შედგა არჩევნები, გაყალბდა და სერიოზულად გაყალბდა, რაც დღეს უკვე ჩვენავს ყველაფერი ძალიან კარგად ვიცით, ყველამ დავინახეთ. პირველ რიგში, ვინც აყალბებდა, იმათმაც დაინახეს. ასე რომ არა მხოლოდ ის ადამიანები, რომელიც დღეს აპროტესტებენ ქუჩაში და ქუჩიდან, არამედ ისენიც, ვინც ვითომც და მხარს უჭერენ დღევანდელ მართველ პარტიას, იმათმაც ძალიან კარგად იციან, რომ გააყალბეს და რომ ეს ტვირთი უნდა მათ იტვირთონ ცხოვრების ბოლომდე. იმიტომ შენ ამგვარად შენ ქვეყანას როცა ღალატობ, ეს არის ძალიან დიდი ტვირთი. როცა არჩევნები არ შემდგარა, გაყალბდა ამ ფორმით და ნდობა აღარ არის უკვე ქვეყანაში და საზოგადოებაში ამ არჩევნების შედეგის, ესე იგი ყველაფერი დანარჩენი, რაც მოყვება ზოგადად დემოკრატიულ სისტემაში არჩევნებს, ყველაფერი დანარჩენი აღარ არის დამაჯერებელი, აღარ არის ლეგიტიმური, აღარ არის კონსტიტუციური. და შევდივართ ძალიან ღრმა კრიზისში, როცა ნდობა ზოგადად დაკარგული არის ხელისუფლების მიმართ და არჩევნების მიმართ და ყველაფრის მიმართ, კანონის მიმართ, სასამართლოს მიმართ, რომელიც ყოველდღიურად იმ ახალგაზრდებს, რომლაც არაფერი არ დაარღვიეს, იმათ ხან აჯარიმებენ და ხან აკავებენ, ნდობა აღარ არის. პოლარიზაცია იზრდება და იზრდება, იმიტომ რომ მოდის სწორედ და ეს საკმაოდ გაუგებარი არის, მოდის იმ ვითომც და გამარჯვებულ მხარიდან, რომელიც უნდა იყოს გახარებული, ლაღი, მოდის ახალი წელი, იმათგან მოდის ძალიან დიდი დაცინვა, შეურაცხყოფა და სიძულვილი. ესეც კრიზისის ნაწილი არის, იმიტომ რომ ხვალ რაც არ უნდა მოხდეს, ერთად უნდა ვიცხოვროთ. ეს არ არის დიდი ქვეყანა, სადაც შეგვიძლია ცალ-ცალკე სადღაც და დავივიწყოთ ერთმანეთი, ვერა. და ოჯახებმა ერთად უნდა იცხოვრონ და ამაზე მე მგონი, რომ ამ შობის მარხვის პერიოდში ჯობია რომ დავფიქრდეთ. კრიზისი ღრმავდება ასევე სანქციების ფონზე და სანქციების გამო და სანქციების შედეგად მატულობს ქვეყნის იზოლაცია, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ ვრჩებით ჩვენი მცირე რესურსებით და ეს გადადის ასევე ეკონომიკაზე, ფინანსებზე და ყოველდღიურად უფრო იკვეთება ეს ღრმა ყველაფრის მომცველი კრიზისი რეალურად ამ ქვეყანაში და შეიძლება საშიშ ნიშნულსაც მიაღწიოს. და რადგანც ეს კრიზისი დღითი დღე მატულობს და ღრმავდება, რასაც როგორც ჩანს ოცნება, მართველი პარტია ან ვერ ხედავს, ან უფრო მე ვიტყოდი, რომ თვალს ხუჭავს, არ უნდა რომ დაინახოს და ისე იქცევა, ვითომც და ყველაფერი კარგად არის, ვითომც და მთავარი არის ან ქალაქის განათება, ან საშობაო სოფლის, აი ჩემთან აქა გამართვა, ან ნაძვის ხის დადგმა, ან კიდევ სადღაც კონცერტების გამართვა, როცა არავინ არ არის რეალურად კონცერტის ხასიათზე, თუნდაც სწორედ იმასაც გავიმეორებ, ისინი, ვინც თავს თვლიან როგორც გამარჯვებულები. მაგრამ ისიც მართალი არის, რომ მართველი პარტია რაც არ უნდა თვალი დახუჭოს, რაც არ უნდა ტყუილებით მოარგოს ეს რეალობა, რეალობას ვერ შეცვლის და რეალობა არის ის, რაც არის ჩვენ წინ და რასაც ყველა ვხედავთ, გრძნობთ და რაც არის ჩვენი გამოსასწორებელი, ეს არის ეს კრიზისი. და როგორც ოცნება ვერც ტყუილით ვერ მალავს იმას, რომ ჩვენი პარტნიორები არიან არა მხოლოდ შეშფოთებული, როგორც იცოდნენ წარსულში, არამედ ეხლა გადადიან ნელ-ნელა და უფრო ჩქარა რეალურ ქმედებაზე. მით უმეტეს იმის მერე, რაც ეუთოდირის დასკვნა გამოქვეყნდა, იმის მერე, რაც ხედავენ არა მხოლოდ ძალადობას, რეპრესიებს, რაც დაგმეს არაერთხელ და დაჭერებს ამ პროტესტანტების და ეს შეზღუდვები, რაც დაწესდა შეკრების ყველანაირ ფორმაზე. არა მხოლოდ ზოგი გადავიდნენ უკვე მკაცრ კრიტიკაზე, ზოგმა უკვე შეწყვიტა ჩვენთვის განკუთვნილი პროგრამები, რაც ძალიან ბევრს ნიშნავს სხვადასხვა ჩვენ საზოგადოებრივ განვითარების დარგში და ეკონომიკაში. დღეს უკვე რომ დადასტურდა ყველასთვის ის დარღვევები იმ არჩევნების, რომელზედაც ჩვენ აღარც გვჭირდება საუბარი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იმდენად ნათელი არის და იმდენად მასშტაბური, რომ უკვე ამისი მტკიცებულება ან ამისი ვითომც და არ დანახვა არის მართლაც ყველაფერს მოკლებული, ლოგიკას მოკლებული. და რეალურად ეს კრიზისი ისეთ ფაზაში, ვიტყოდი, გადავიდა, პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური, ფინანსური და საერთაშორისო, რომ არც ერთი გამოსავალი აღარ დაგვიტოვა და ჩვენ კი ვეცადეთ და გამოვცადეთ ყველა შესაძლო საშუალებები, რაც არსებობდა სამართლებრივად იმისთვის, რომ ეს კრიზისი დაძლეული ყოფილიყო, სანამ გადავიდოდა ამ მასშტაბურ კრიზისზე. ეს იყო ის სასამართლო დავები, რითაც ის ყველა ორგანიზაციები და პარტიები შექონდათ სარჩელი სასამართლოებში, რათა შედეგები ყოფილიყო გაბათილებული, მაგრამ ვერსად ვერ მიაღწიეს ვერც ერთმა და ვერც სხვებმა შედეგს. ეს არის სავალალო ჩვენი სასამართლოს მდგომარეობა. მე პირადად და თავიანთი მხრიდან პოლიტიკურ პარტიებმა შევიტანეთ საკონსტიტუციოში სარჩელი, რომელიც და უნდა შევასწორო აქა ირაკლი კობახიძეს ნათქვამი, საკონსტიტუციომ კი არ გაამართლა მართველი პარტიის პოზიცია და შედეგები არჩევნების. საკონსტიტუციო სასამართლომ ტყუილად არ მიიღო, არც განიხილა ეს სარჩელი. საკმაოდ დიდი დრო მოუნდა იმისთვის, რომ ეს ეთქვა, რომ არ განვიხილავ, რამაც ასევე ახალი არაკონსტიტუციური კაზუსი შექმნა, რადგან პარლამენტი, არალეგიტიმური პარლამენტი არ უნდა შეკრებილიყო არც ჩემს გარეშე, რაც მოხდა, არც საკონსტიტუციოს პასუხის გარეშე, რაც ასევე მოხდა. ასევე მოქალაქეებმა შეიტანეს სტრასბურგშიც თავიანთი სარჩელი და ეს არის ბოლო ეტაპი, რაც შეიძლება იყოს, მაგრამ ყველამ ვიცით, რომ სტრასბურგი დღეს ხვალ არ გასცემს პასუხს, მაგრამ ეს ნაბიჯიც გადადგმული იყო. არ დარჩა არც ერთი სამართლებრივი კონსტიტუციური ასეთი გზა. დარჩა მხოლოდ და მხოლოდ ახალი არჩევნების დანიშვნა. და ეს არის ის, რაც არის ხალხის მოთხოვნა, ჩემი მოთხოვნა, პოლიტიკური პარტიების მოთხოვნა, ჩვეულებრივი მოქალაქეების ყველასი მოთხოვნა და მთელი ამ მარშების, ვინც დადის ჩვენ სხვადასხვა გზებზე და აქ შეკრებილი ადამიანების ერთობლივი ძლიერი მოთხოვნა. და ამ ერთადერთ ფორმულას, რაც დემოკრატიებმა გამოიგონეს იმისთვის, რომ გადაწყდეს ამგვარი კრიზისი, ჩვენ იქ, სადაც ვიმყოფებით დღეს, რჩება ორი გამოსავალი. ერთი არის მივახციოთ ამ არჩევნებს უმოკლეს დროში და იმ პირობებში, რომელიც აღადგენს, ცხადია, ნდობას ამომრჩევლების, იმიტომ სხვანაირად აზრი არ ექნება, მივახციოთ მართველ გუნდთან შეთანხმებას იმაზე, რომ ჩატარდება ეს არჩევნები შეთანხმებულ ვადაში და სწორედ შეთანხმებულ ამ პირობებზე, რომლებიც არის აუცილებელი იმისთვის, რომ ნდობა აღდგეს. ეს არის ის, რისთვისაც მე გუშინ, მაგრამ ვერ გაიგეთ ესა, იმიტომ რომ ძალიან არ მოწონთ, როცა მე საუბრობ დიალოგზე, კომპრომისზე, ვითომც ჩვენ ვართ რადიკალები და მეორე მხარე არის ყოველთვის მშვიდობის მტრედი, დიალოგის მომთხოვნი და ასე შემდეგ. დიალოგი ჩემთან უნდა იყოს და არა სხვადასხვა საზოგადოების ცალკეულ პიროვნებებთან, რომელიც თავისთავად არ არის, ცხადია, აკრძალული და შეიძლება კარგიც იყოს, მაგრამ ამ საკითხებზე დიალოგი უნდა იყოს ჩემთან, როგორც მედიატორი და იმათთან, ვინც იყვნენ მონაწილე ამ არჩევნებში, ანუ ის პოლიტიკური პარტიები და ვინც აკვირდებოდა და იცის ზუსტად რა პირობები და როგორ იყო დარღვეული იმისთვის, რომ ეს გამოსწორდეს და მეორე მხარეს ივანიშვილი და მის მიერ დანიშნული, არ ვიცი, რამდენიც წარმომადგენელი მისი პარტიის, რასაც ისურვებს. პრინციპში მარტოც რომ მოვიდეს, არა უშავს. მეც ვიქნები მაშინ მარტო და ვილაპარაკოთ. და ამისთვის გვაქვს ძალიან ცოტა დრო, იმიტომ ეს კრიზისი აღარ ითმენს და თუ ამ კვირაში თუ მოვიდა იმ აზრზე, რომ ამ ქვეყანას გავუფრთხილდეთ, ამ საზოგადოებას გავუფრთხილდეთ, დავაწყნაროთ და მივცეთ ის, რაც არის გასაღები ნამდვილად დაწყნარების და მშვიდობის, მაშინ შეხვდეთ, რაღაც გადავდოთ ამ კვირაში 29-მდე, მე მზად ვარ და მივიღებ ნებისმიერ ფორმატში, შევთანხმდეთ და ეს იქნება ძალიან მარტივი. და მერე 29-დან უკვე თუ არ იქნა მიღწეული ეს კომპრომისეული ვარიანტი, ეს დიალოგი, რაც კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა. ჩვენ ქვეყანას ეს სჭირდება, თუ არ გვინდა რომ ეს ქვეყანა უკვე ჩაეფლოს კიდევ უარეს კრიზისში და რომელიც ყველაფრის მომცველი იქნება და სადაც ყველანი დავკარგავთ იმას, რაც მივახციეთ წლების და ათეულების მანძილზე და სადაც ვართ მისული რეალურად თუნდაც ევროკავშირის კარებთან. თუ არა, მეორე ვარიანტი ამ და მაინც მივდივართ არჩევნებამდე, მაგრამ მივალთ არჩევნებამდე ამ რეჟიმის ჩამოშლით. სხვა გზა არ არის, უკვე იშლება ეს რეჟიმი და ეტყობა, რომ ყოველდღიურად ახალი სეგმენტები საზოგადოების, ახალი ჩინოსნები სხვადასხვა დარგის, ახალი ბიზნესები უერთდებიან პროტესტს, არა ისინი, ვინც დღეს მივიდნენ კობახიძესთან, მაგრამ მთელი დანარჩენი დიდი ჯარი ქართული ბიზნესის, რომელსაც არ აქვს ისეთი მჭიდრო კავშირები რუსეთთან, დანარჩენი ბიზნესი ძალიან წუხს, ძალიან ღელავს და ხედავს, საიდკენ მიდის ქვეყანა და საიდკენ მიდის ასევე ჩვენი ფინანსური სტაბილურობა იმ სიტუაციაში, როცა სანქციები უკვე დაწესებულია და როცა ეროვნული ბანკი არ იშლის და აგრძელებს თავის სრულიად გაუგონარ პოლიტიკას. რეჟიმის ჩამოშლა, ეს არის ის ალტერნატივა, ან დიალოგი, კომპრომისი, დათმობა. ყველაფერი არ იქნება როგორც თვლის ოცნება. საჭირო არის დათმობა, საჭირო არის აღიარება რაღაცეების, მაგრამ შეიძლება კომპრომისი. თუ არა, და ეს არის რეჟიმის ჩამოსვლა, რომელიც თავისით იშლება. აქ არავისი ხელი არ არის, არც ომის პარტიის, არც ღომის პარტიის, არავისი ხელი არ არის. არის თქვენი ხელი, ვინც ხართ ძალაუფლებაში, იმიტომ რომ დროზე ვერ მოხვედით გონზე და ვერ დაინახეთ ამ ქვეყანას, როგორ უნდა მოეპყროთ და როგორ უნდა თქვენს მიმართ ნდობა შეინარჩუნოთ. და ამ მეორე ეტაპისთვის, რომელიც დაიწყება ძალიან მალე, თუ ძალიან მალე არ მივიღე მე პასუხი, მეორე ეტაპისთვის ყველანი მზად უნდა ვიყოთ და მე მზად ვარ, მზად ვიქნები, რომ აქაც ჩემი როლი, როგორც პრეზიდენტი, რომელიც არტოვებს თავის ლეგიტიმაციას და თავის როლს, როგორც ამ ქვეყნის წარმომადგენელს და სტაბილურობის ერთგვარი ვექტორი და რომელიც ასევე იქნება ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან მუდმივ კავშირში, მე ყოველ დღე ვარ მათთან კავშირში და ძალიან კარგად ხედავენ თუ რა ხდება და თუ რამდენად საჭირო არის, რომ ერთი ინსტიტუცია მაინც დარჩეს ამ ქვეყანაში, რომელიც იქნება დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი და მედიატორი ყველანაირი შემდეგი ეტაპების. შეიქმნება ასევე საბჭო იმისთვის, რომ მართოთ ეს პერიოდი, რომელიც ამ საბჭოს მანდატი იქნება ერთი და მხოლოდ ერთი. ეს იქნება მომზადება ახალი არჩევნების. უკვე მზადდება იმ დღის შეხვედრის შემდეგ, მზადდება და ხვალ ალბათ იქნება მზად დოკუმენტი, რომელიც აღწერს ყველა იმ პირობებს, რომელიც არის მინიმალური ჯერ პირობები იმისთვის, რომ ჩატარდეს ძალიან მალე არჩევნები და მერე იქნება მუშაობა იმისთვის, რომ ყველა კუთხით, ყველა შესაძლო მიმართულებით, ყველამ ერთად მოვითხოვოთ და მოვამზადოთ და ჩვენ თვითონაც ვიყოთ მზად. იმიტომ ეს ახალი არჩევნები იქნება ნამდვილად ახალი არჩევნები, ალბათ გამოჩნდებიან ახალი ძალები და ამ ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ მზად, საზოგადოება უნდა იყოს მზად, მედია უნდა იყოს მზად. ვიცი, რომ მედიას უჭირს, მაგრამ ალბათ მოიძებნება სხვადასხვა ფორმები, რომ გაძლიერდეს, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი ხვალინდელი არჩევნებისთვის, რომ მედია იყოს მყარად და საინფორმაციო ველი არ იყოს ხელში ჩაგდებული. ეს არის ჩვენი შემდეგი ეტაპი, რომელშიდაც ყველანი ნამდვილად ერთად ვიქნებით. და კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ 29-ზე ძალიან ბევრი რამე ისმის, ხან იქით, ხან აქეთ, ვიღაცეებს გონიათ, რომ შემაშინებენ, დამაშინებენ, რაღაცა მუქარით მელაპარაკებიან და მე მგონი მაინც ვერ მიცნობენ, ან ეს არის მცდელობა, რომ ამაგდონ და მე ვთქვა, რომ აბა რა. მეორე მხრივ და მე ძალიან მადლობელი ვარ მესმის ასევე საზოგადოებიდან და ბევრი სხვადასხვა ჯგუფებიდან, რომ აბა რა დავიცავთ პრეზიდენტს, მაგრამ დასაცავიც არა ვარ, არც მეშინია და ვნახოთ სად ვიქნები, როგორ ვიქნები 29-ის მერე, მაგრამ ვიქნები ის რაც ვარ. პრეზიდენტი თავისი სიმბოლიკით, თავისი დატვირთვით, თავისი დამოუკიდებლობით და იქნება ეს პრეზიდენტი თქვენი ყველასი მსახური. თქვენ გემსახურებით, როგორც ვემსახურები ქვეყანას და სამშობლოს. ასე რომ ყველაფერი ძალიან ნათელია, ყველაფერი ძალიან მარტივი არის და ერთი კიდევ რამე რაცაც უნდა ხაზი გაუსვა აუცილებლად, სანამ დაგშორდებით და მერე ალბათ გადადიხართ პროტესტზე. არავის ამ ქვეყანაში არ უნდა არეულობა. ხელისუფლების მმართველ პარტიის უფრო სწორედ გეგმებში, სცენარებში, ზოგიერთი სცენარი ჩვენს გვაქვს ნანახი, ძალიან აწვევიან იმას, რომ იქნება არეულობა, იქნება რაღაცა სამოქალაქო დაპირისპირება და რაღაცნაირად ამ სცენარს უწყობენ ხელს. ნაძვის ხის მომენტი იყო ამისი დასტური. გუშინაც ალბათ იმედი ქონდათ და ამიტომ ამდენი პოლიციელი იყო თავმოყრილი თავისუფლების მოედანზე. შიგა და შიგ აბრალებენ პოლიტიკურ პარტიებს, რომ მათ უნდათ გადატრიალება, მათ უნდათ რევოლუცია და ამიტომ უნდა დაიჭირონ და ამიტომ უნდა გაუქმონ რაღაც პარტიები და ასე შემდეგ. მეც მაბრალებენ რადიკალიზმს, არ ვიცი სად დაინახეს. არა, არავის, ვინც არის შეგნებული ამ ქვეყნის მომავალი როგორი უნდა იყოს და როგორი გვინდა და ვისთან ერთად გვინდა, ჩვენ გვინდა ამ ქვეყნის მომავალი დემოკრატიულ ქვეყნებთან ერთად, ევროპულ და ამერიკელ ქვეყნებთან ერთად და ამისთვის ჩვენ არანაირი არეულობა არ გვაწყობს ქვეყნის განვითარება და ქვეყნის განვითარებას სჭირდება მშვიდობა და თქვენ, რომელიც ამდენს ლაპარაკობდით ვითომ მშვიდობაზე, რეალურად გვაშინებდით რაღაცა ომის საფრთხით, გარე ომის საფრთხით, რომელი ჯერ გაუგებარი და გაურკვეველი არის. ეხლა გინდათ რომ დაგვაშინოთ შიდა ომით. არც ერთი არ გამოვა და არც მეორე. ეს ქვეყანა წავა თავისი გზით, მშვიდობიანად, გაივლის ახალ არჩევნების ეტაპს და იქნება ძალიან წარმატებული და ძლიერი.